აბოს მოაბოსებდება გვაქვს მოგებული ნიშნავს იმას რომ დინამო ძალიან ისლანდიის დინამოს ამოსავდა ეს შეიძლება ყოველთვის არა მაგრამ ძალიან ბევრი ამოსავდა აქციული მულტიპლი საშინაო სათამაშო გამოცხადა თბილისის დინამო ვერ უკვე ოპტიმალურია შემადგენლობა ძალიან ძნელია დღეს დინამოს ოპტიმალური შემადგენლობა დაასახელო რადგანაც ძალიან ბევრი ახალწეულია ახალი წამელი არის გარსია და მისი შეხედულება შეიძლება არ არის ჩამოყალიბებული რადგანაც ბევრი ფეხბურთელი ზოგიერთ ფეხბურთელი ტრამვირებული იგივე როგორც მალაზე გამარჯვების სიმღერები გული უნდა ვიჯერო საკაშია რომელიც დაბრუნდა დინამოში დღეს სამების ველებს კლავად ბევრჯერ ასახავენ საქართველოს ვიჯებო შესაძლოა მამაზე იყოს საუბარი არხებს ხარი იმედი ნაბერწალი უშიავარებდა ნებისმიერ კლუბში ხდება ხოლო გოლი წავდი გოლი კიდევ გოლი შეტევა მოდი გადავიდეთ ასე ექსი ჯამი გამარჯვება დინამო კაკუბავა თანამშრომელი ისლანდიის მატჩშემოქმედება პირველი ჰანეს ჰაუგსონი, ორი ბრეტარ სიგურდსონი, სამი ასბერ ოლაფსმეტი, ოსკარ ჰაუგსონი, 12 დოფრი სნორასონი, 18 არონ იოსეფსონი და 24 ბიორნ იონსონი. ნახოთ როგორ ითამაშებენ დინამოელი ფეხბურთელები და აქედან გამომდინარე ჩვენ ყველაფერს დავინახავთ. დაიწყო შეხვედრა და ფეხბურთი იქნება ჩვენი გადაცემის თემა, რაც შეეხება ადრეუწოდებს სპორტის სასახეობებს საფრთხო იერიში აქ დინამოს ფეხბურთელები რობერტინიო ძალიან კარგად გავიდა დაუგორა კოშკაძეს ვერ დაარტყა კოშკაძემ კუთხური არის მხოლოდ მაგრამ ალბათ რობერტინიოს რომ დაერთხა კარის მიმართულები ძალიან კარგი იქნებოდა ეფექტურად ითამაშა ბრაზილიელმა ფეხბურთელმა იქ კარგად გასნა სნორასონს და შემდეგ ოდნავ ძლიერი უნდა ყოფილიყო ეს პასი და კოშკაძეც დაარტყავდა კარის მიმართულებით თუმცა პირველივე ესეთი მომენტი გააცუდეს დინამოელებმა მაგრამ ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელები და მათთან ერთად ვისაუბროთ სწორედ ამის გამო იგი არის თავს ალბათ იგივე კლუბის ვებგვერდზე შესვლა და უამრავი სპონსორი არის ამ ვებგვერდზე განთავსებული და ეს ყველაფერი გულის წარმატებაზეც რა თქმა უნდა აისახება რადგანაც ფინანსების გარეშე დღეს საქართველოშიც წარმოუდგენელი წარმატება არათუ ევროპაში არ არის თამაშგარე ბოლომდე უნდა იბრძოლოს და 1-0 არა ძალიან რეალური მომენტი და გააფუჭა ალბერტო იაგუემ კარგია ბოლომდე იბრძოლა არ იყო ზუსტად შეაფასა სიტუაცია თანამსაჯმა იაგუე გამოსული იყო და ფეხბურთელი რომელიც იყო დარჩენილი არ ვიცი ზუსტად ვერ ხედავ ვინ იყო კოშკაძე იყო გამოდის კოშკაძე როგორც ხედავთ ეს პასიური თამაშგარია ბოლომდე იბრძოლა იაგუე მოიგო ორთაბრძოლა დაარტყა მაგრამ მეკარე ძალიან ახლოს იყო და ბუნებრივი აქ მეკარეს მოხვდა მეკარეს არ აუღია ეს ბურთი მოდით პირდაპირ ალექს გარსია თითქოს ყველაფერს და ყველამცველი ნორმალური გაუგებდა ამ ყველაფერს ცოტა მეტი ფანტაზია უნდა გამოიჩინა რობერტინიოს ამ სიტუაციაში აქ კახელიშვილი ოდიკაძე ჩართო შეტევაში დარტყმა არ მოხერხდა კიდევ ერთი დარტყმა და გადარჩა ისლანდიელთა კარი ჯიღაური ახალგაზრდა ჯიღაური უთხოვდა არც თუ შორი მანძილიდან და ბურთი 119 წლის გახლავთ ხოლოდან-მხოლოდ ეს ფეხბურთელი კიდევ ერთხელ მეორე გასული სეზონის ბოლოს გამოჩნდა დინამოს შემადგენლობაში შემოვიდა ბოლო თამაში გოლიც გაიტანა და მას შემდეგ რაც მოვიდა გუნდში ალექს გარსია დააწინაურა მან ეს პირცხალავან მხოლოდ იშვიათად თუ გადადიან მეტოქის ნახევარ არ შედიოდნენ ბოლომდე ბრძოლაში აი დღეს გუშინაც იყო რამდენიმე ეპიზოდი ზესტაფონის თამაში კარგად ითამაშეს ზესტაფონის ფეხბურთელები ბოლომდე იბრძოლეს ის რომ არ გაუმართათ აქ სახიფათო კონტრიერში სახიფათო ეპიზოდი და აცი მუდაუბრალი ბოლომდე ლორიამ პოზიციურად არაჩვეულებრივად ითამაშა მაგრამ ძალიან ცუდად ითამაშა გუნარ იონსონი ველი შეჯახების შემდეგ შეცვლით არ ცვლიან მაგრამ არ ვიცი ამან იმოქმედა თუ არა პირველმა ტრავმამ მაგრამ ძალიან ცუდად ითამაშა ხედავთ მიიღო ბურთი ასე დარტყმით გოლის გატანა წარმოუდგენელია რამდენი მიეცემა ამ ფეხბურთელს საერთოდ საკუთარ ნახევრად მაგნუს მარ ლუდვიგსონი ფორვარდი გახლავთ და 23 ნომერიც ფორვარდია გუდინ ბალდინსონი ლუდვიგსონი და ბალდინსონი ფორვარდები არიან ასე რომ მეკარის ტრავმის შემდეგ დაუნახნა ძნელი წარმოსადგენია რატომ არ წამოიყვანეს 13 წუთი ფაქტურად გავიდა 53 წუთი გავიდა და მაგ ვფიქრობ ცოტა მეტი აქტიურობა არის დინამოსთვის საჭირო რადგანაც ის გულშემატკივარი მოვიდა ხას თადარიგში მეკარე გიორგი ნადირაძეა მე-12 ნომრით 13 გიორგი
აქ ეს 11 ნომერი იყო, რომელიც გვაჩვენებს ჩვენ წამს გამო გავიდა და შესაძლოა ცვლილება იყოს, რომელიც კიდევ ერთი ფეხბურთელი წამოდგა და ემზადება, ეს არის 23 ნომერი გუდიენ ბალდვინსონი. საფეხბურთო იერიში შეიძლება დარტყმა და გავიდა გოლი პირველი მოდაწინაურდა ალბერტო იაგუე. გატანილი გოლის ავტორი 48 წუთზე და უძღვნიან რა თქმა უნდა გიორგი კახელიშვილს, მას შვილი შეეძინა და მეც თქვენი ყველასი გულშემატკივრის სახელით გულოცავ გიორგი კახელიშვილს შვილის დაბადებას და ალბერტო იაგუე გატანილი გოლის ავტორი. ძალიან კარგი შედეგსაც შესიხარულს შენი მეგობრებიც იზიარებენ, მიუხედავად იმისა, რომ სულ რამდენიმე დღე ალბათ და შეიძლება მაქსიმუმ თვე იცნობენ ერთმანეთს, აქ ბოლომდე იბრძოლა იაგუემ. აი ამ ფეხბურთელს ახასიათებს ეს ბოლომდე ბრძოლის უნარიანობა, პირველ ტაიმშიც იყო მსგავსი მომენტი და ასე რომ გოლი გავიდა 42 წუთზე. იაგუე გატანილი გოლის ავტორი, ანგარიში გაიხსნა, აბსოლუტურად სხვაგვარი შეხვედრა იქნება ალბათ კიდევ ერთხელ განმეორებით სხვა რაკურსით. არტალე მეკარენ ბოლომდე იბრძოლა, მაგრამ იაგუე მაინც გახდა გატანილი გოლის ავტორი და იაგუე ფეხბურთელი, რომელმაც თავისი მესამე გოლი გაიტანა დინამოს შემადგენლობაში და საფეხბურთო ეპიზოდი სანამ განმეორებას უყურებდით ჩვენ და ძალიან რეალური შანსი გაუშვეს ხელიდან დინამოს ფეხბურთელებმა. ისევ ალბერტო იაგუეს იგი გახლავთ ფორვარდი ალბერტო იაგუე ხიმენესი, სრული სახელი და გვარი მისი ასეთია, დაბადებული 1985 წელს. ახალგაზრდა გახლავთ, ჯერჯერობით იმასაც როდესაც უნდა გაიხსნას ალბათ ფეხბურთელი ბოლო 4-ით დაგანახებთ ამა თუ იმ ფეხბურთელს. საინტერესოა ალბათ. ლეფტაძე იქნება იაგუე თუ ნებისმიერი ფეხბურთელი რიცხოვრობს, რას წარმოადგენს, რა აქვს მიზანი, რა აქვს ოცნება, ასეთი ბევრი რამის თქმა შეიძლება. აქ საფეხბურთო ეპიზოდი და 2-0 ბოლომდე ბრძოლას მოაქვს შედეგი. 2-0 ძალიან კარგად ითამაშა ეს დინამოს ფეხბურთელებმა და კახელიშვილი კიდევ ერთხელ ორიგინალური აღნიშნა ოდიკაძე ყველას უხმობს და ეს ტრადიციული ჟესტი, რომელიც თავის დროზე ბრაზილიელმა ფეხბურთელებმა გააკეთეს ბებეტოს თამადობით. კახელიშვილი გატანილი გოლის ავტორი. 54 წუთზე კახელიშვილმა მეორე გოლი გაიტანა, მაგრამ ეს გოლი მარტო კახელიშვილს არ ეკუთვნის, აი იაგუეს ნაცვლად, შესაძლოა რაღაც გართულ გადაადგილებებსაც ბოლო ეპიზოდში ბოლომდე. აი ხედავთ აქ თითქოს არაფერი ჩაერთო ჯიღაური ბოლომდე, აართვაბურთი კიდეც მეტოქეს, მიუვიდა კახელიშვილს, რომელმაც შანსი არ დაუტოვა მეტოქეს. სწორედ ამიტომ აღნიშნე ბრძოლას თავდადებას მოაქვს შედეგი. ეს იყო აი ეს ეპიზოდი და ისევ დინამოს ფეხბურთელები დარტყმა და გადარჩა ისლანდიელთა. არი კიდევ ერთ გავშებულ გოლს გაიხსნა დინამო, ძალიან კარგი 2-0, კიდევ უფრო მეტია შესაძლებელი, კიდევ უფრო მეტი შეიძლება. მაგ რობერტინიო უტევდა, რომელმაც დაარტყა კიდეც, აქ მეკარ შანსი არ ქონდა, რადგან მოძრაობა პირველი ნაბი ისევ ისლანდიელი ფეხბურთელები და ძალიან კარგი იერიში 1-1-ზეა ფაქტიურად დარტყმა და ბურთისტება კარს. დარტყმა კარიდან. კარგად ითამაშეს აქ ისლანდიელმა ფეხბურთელებმა, ნუ დაუკარგავთ მათაც გარჯას. მაგრამ საბოლოოდ ზუსტი დარტყმა არ გამოვიდა, აი განმეორებით კარგად გავიდა გუდიონ ბალდვინსონი დასარტყმელ პოზიციაზე, ფირცხალავა ვერ დაეწია მას და ზუსტი დარტყმა არ გამოუვიდა. კიდევ ერთხელ განმეორებით ეს ეპიზოდი. კარგი კონჩეტევა შეიძლება გამოვიდეს. კახელიშვილმა ითამაშა ძალიან კარგად, რომელმაც უკან დაიწია შეტევიდან და აქ შეტევა დინამოს ფეხბურთელები შეიძლება დარტყმა და მცირე მანძილით ბურთი ასდა. ოდიკაძე იყო ჩართული შეტევაზე, ხედავთ თანაც ძალიან კარგი შეტევა იყო და რენმა გაუტანა რუსთავის მეტალურგს 75 წუთზე მომტანა გატანილი გოლის ავტორი. ოდიკაძესაც შეეძლო დაახლოებით იგივე ვაცხადებთ, ვიგებთ. აქ ლეფტაძე თამაშობს ბოლომდე, შედის საჯარიმოში. პასი ძალიან უკან არის, გადაცემა გოგაბერაია შორიდან გაარტყა. მეკარე თამაშობს კარგად. ძალიან შორიდან, მაგრამ ძალიან კარგად დაარტყა. სიტუაციაში უფრო კარგად იქცევენ, მაგრამ ეს ჩვენი გუნდია და 7 აგვისტოს 21 საათიდან ტორპედო ზესტაფონის სწორედ აი ამ შეხვედრას შემოგთავაზე იწყება ეროვნული ჩემპიონატი. შორიდან დარტყმა ლორია კარგად თამაშობს. და შემდეგ უკვე გითხარით კიდეც თუ რა მაქსიმალურად ალბათ ყველაფერი ნაჩვენებია პირველი ახალ საათით.
დაჯარებდნენ ისლანდიელები. თექფურმანიძე, ლექტაძე, კარგად შემოტრიალდა პასი დიაგონალური მარჯვრის შორიდან. რუდიკაძემ დაარტყა, ეფექტური იყო დარტყმა, მაგრამ არაზუსტი სამწუხაროდ. სასკეთოთ არის, რადგანაც სტაბილურად თამაშობს ძირითად შემადგენლობაში. დასრულა შეხვედრა პოლონურმა არბიტრმა პაველ ბულმა გილოცავ ყოლას დინამოს წარმატებას 2 მატჩის ჯამში 4-1-2 მშვენიერი შედეგი არის. დინამო გავიდა ევროპის ლიგის პლეი-ოფში. ამავე ტურნირზე განაგრძობს ასპარეზობა საფეხბურთო კლუბი ზესტაფონი. დაველოდოთ ხვალინდელ წილისყრას და ნახავთ თუ ვის შეხვდებიან ქართული კლუბები. ორივე გუნდს უსურვებთ წარმატება და სწორედ ამ წარმატების იმედად მინდა დაგემშვიდობოთ.